მოგვწონს აი ამ კინოფილმს უხდება, სწორად არის შექცეული თქვენი აზრით. ესე თავიდან მხიარული იყო და ბოლომდე ომში რაც კი აი მხიარულად იყო, რომ თავის შვილს არ აგებინებდა, რომ ანუ ომიანი და ხო შეიძლებოდა ეგ მამამისი არ ეზრუნა ესე როგორც ამ კაცმა იზრუნა ამ ბავშვზე და ატყუებდა რაღაცეები ტანკს მოიგებ ქულებს თუ არ და ეგ თამაშ-თამაშით ეს ბავშვი ომიც გადაატარა, იმ გაჭირვებაშიც ამყოფა და ისე გამოვიდა მდგომარეობიდან ტყუილიც აღარ გამოუვიდა. ვიცით, როდესაც ბავშვებს პირდებიან, ის მეტნაკლებად ჯობია რომ შევასრულოთ, ვიდრე მოტყუებულები დარჩნენ. სანდრო, რის თქმა გინდა? ჩემი აზრით ამ ადამიანის ცხოვრება ნამდვილად მშვენიერია, რადგან ჰყავს შვილი და ოჯახი მას. აი, ჩემი აზრით ეს სათაური ძალიან შეისადაგება, რადგანაც ეს კაცი იყო ძალიან მხიარული იმას და ესეთი მხიარული რო არ ყოფილიყო, ეს კაცი ვერ გაიგებდა ცხოვრების, ანუ აზრს. და ყველა ადამიანი ჩემი აზრით უნდა იყოს ესეთი მხიარული, რადგანაც არ იცი რა დროს რა ხდება. აი ამ კაცს ეს კაცი ძალიან მხიარულად ცხოვრობდა და მოულოდნელად წაიყვანეს დასახვეწად და რავი, ამ კაცმა რას აღნიშნავდნენ იმ დღეს სინამდვილეში? ბავშვი დაბადებული. გიორგი, რის თქმა გინდა? მადლობა. ისი თქმა მინდა მას და მანაც შეესადაგება მას, იმიტომ რომ როდეს აი ოჯახი ამას ქვია ნამდვილი ოჯახი, აი ამ კაცის ცოლიც მას არ იყო ებრაელი, რომ არ უნდა წაეყვანათ, მაგრამ უთხრა რომ მაინც წამიყვანეთო ჩემ ოჯახთან ერთად მინდაო მას. კარგით.